მთელი საქართველო უნდა გავერთიანდეთ პატარა ანგელოზის გადასარჩენად. 5 წლის დათის უიშვიათესი დაავადება დაუდგინდა. ალფა-1 ანტიტრიფსინის დეფიციტი. ასეთი დიაგნოზის მქონე ადამიანი 35-40 წელიწადში ერთხელ იბადება და სამწუხაროდ ეს ჩვენი პატარა ქართველი ვაჟკაცი დავითი აღმოჩნდა. ფიზიკური განვითარების შეფერხება, ეპილეფსიური შეტევები, კრუნჩხვები, მაღალი სიცხე, გონების დაკარგვა, ღვიძლის და თირკმლის ფუნქციაც დარღვეულია. იმ შემთხვევაში თუ პატარა ანგელოზს ერთ კვირაში თურქეთის კლინიკაში არ გადავიყვანთ, დიდი ტრაგედია დატრიალდება წიქორიძეების ოჯახში. ბავშვის საბრალო დედამ ყველაფერი გაყიდა შვილის სიცოცხლის გადასარჩენად და ავადმყოფ ბავშვთან ერთად ახლა ფარეხში ცხოვრობს ქირით. 5 წლის დათი ყოველდღე ხატებთან ლოცულობს. ბავშვი თავის ასაკთან შედარებით მომეტებულად გონიერია. ფონდის კორესპონდენტს მოუყვა თუ როგორ იტანჯება, მაგრამ სთხოვა დედიკოს არ უთხრა, ის ტირილს დაიწყებს. ასეთი ღვთისნიერი ბავშვის გულმა არ უნდა შეწყვიტოს ფეთქვა, არა. სამწუხაროდ დრო ძალიან ცოტა დაგვრჩა. სიცოცხლის წამზომი ჩართულია. დათოს ჯანმრთელობის მდგომარეობა უფრო და უფრო მძიმდება. თურქეთის კლინიკამ გვითხრა, რომ ერთი ღამე რომ დააწვინონ კლინიკაში დათაჯდება $700, რის საშუალება სამომეტისთვის არ გვაქვს. კეთილო ადამიანებო, თქვენი უდიდესი იმედი მაქვს და ყველას ძალიან ძალიან გთხოვთ. თითოეული თეთრიც ძალიან მნიშვნელოვანია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.